სულ თეთრ სამოსში შემოსილმა შემოაღო შენობის დიდი კარები და შეუჩერებლივ განლო ხალხი თავს ედერეფანი. მისი საბურველი თეთრ ქათქათა სხივებს აფქვევდა და ვარსკვლავისებურ მოკიაფე კვალს ტოვებდა ცისფრად შეღებილ კედლებზე. შესასვლელში მყოფი უამრავი გაჭირვებული ადამიანი უცნაურად გაისუსა და გზა დაუთმო. საკონტროლო პუნქტი, რომლის უკან რამოდენიმე თანამშრომელი იდგა, ჯიქურგაი არა. დაცვამ შეშერებას ვერ გაუბედა, მხოლოდ ერთი დაწვდა მკლავზე და ისიც უსულოდ დაეცა დაბლა. უცნობი არც გაჩერებულა, ოდნავადაც არ შემკრთალა, ისე აუღელობლა დაუყვა კიბეს, რომლის ქვემოთ კიდევ დიდხანს მისრი არებდა ისედაც უჩვეულოდ გრძელი კაბის თეთრი ბოლო. ფოლი გაიარა და დიდი დარბაზის კარები შეაღო. ამ დროს შიგნით პარლამენტის ხდომა მიმდინარეობდა სრული შემადგენლობით. თეთრი უცნობი შეუჩერებლი მივიდა უახლოეს მიკროფონთან, ისე რომ არც არავისთვის უკითხავს და არც არავისთვის მიუქცევია ყურადღება. ვინ არის? რა ხდება აქ? საიდან გაჩნდა? ნეტავ რა უნდა? ამ ფრაზებმა შემოიარეს კეთილმოწყობილი დარბაზი. ვინ ხართ თქვენ? რას მერჩით? რა დაგიშავეთ? გაიხმა მიკროფონში დიდი მბრძანებლური ხმით. თქვენ ვინ ხართ? კითხვითვე პასუხობს ლოყებ ღაჟღაჟა სპიკერი. თქვენ ხართ ქვეყნის ტვინი, ქვეყნის გონება? თქვენმა უმეცრებამ დიდი ზიანი მომაყენა, დიდი განსაცდელი დამატეხა თავს. მითხარით, მიპასუხეთ, რას მერჩით? მიკროფონი გამურთეთ, დაცვას დაუძახეთ, იძახი სპიკერი და სავარძლიდან ნახევრად წამომდგარ პოზაში რჩება. გამორთულია ბატონო, ხელებს ასავსავებს რამდენიმე დეპუტატი. თუ გამორთულია, როგორ ლაპარაკობს? თითქმის ყვირის და გაკვირებულ თვალებს აქეთ იქით აცესებს სპიკერი. არ ვიცი ბატონო, მისი მიკროფონი გამორთულია, ხრებს იჩეჩენ სხვები და გაუგნებული შესქენიან თითქმის გასხივოსნებულ უცხოს. შემომხედეთ, სულ ყველა შემომხედეთ. აი რაკენით თქვი არამზადებო, მისულმა თეთრი მოსასხამი აიწია და იდახში გადაჭრილი ხელი აჩვენა დეპუტატებს. მერე მარჯვენა ფეხი მოიშიშვლა, რომელიც მუხლამდე მოკვეთილი ჰქონდა. არ ვიცით ჩვენ რა შვაშია ვართ თქვენს უბედრებასთან. გვითხარით, ვინ ჩაიდინა ეს სისასტიკე და სრული პასუხისმგებლობით დავაკისრებთ მიეზღოს თავისი. თქვენ ჩაიდინეთ ეს სულ ყველამ ერთადერთნაირი უტვინობით და უვიცობით, კუტობით, პატივმოყვარეობით და გაუმაძღრობით. საიდან მოხვედით? რა რჯულისანი ხართ? რა სარწმუნოებისანი? უკვე რამდენი საუკუნეა ჩემებს მზრუნველობით კვებავ ამ მიწაწყლიშვილებს. ღალატიც ბევრი ვიცი, გმირობაც, სიკეთეც, ბოროტებაც, მაგრამ ასეთი უსახო, უღონო, სხვის ჭკუა საყოლილი ჯერ არ მინახავს. სულ დაჭრილ დაქუცმაცებული ყოფილარ, მაგრამ გულს არასოდეს დაშავებია იმოდენად, რომ მომხვდარიყავი. ახლა კი უგრძნობ, კერდი მიხმება, ის მკერდი თქვენს მშობლებს. მათ მშობლებს და მთელ წინაპარს რო კვებავდა. გესმით რა შადი ხართ? გესმით რა სიკვდ? დაცვა სად არის? გამოიძახეთ, რევს გვეუბნება, ნამდვილად გიჟია ვიღაცა. ერთად გაისმა რამდენიმე პარლამენტარის ხმა. გაჩუმდი, ფლად წარწმედილი ნუ ხარ? ჩუმად თითქოს თავისათვის ჩაილაპარაკა რომელიღაცა მის ახლოს მყოფმა. ვის ლამძღავთ თქვენ? ეს პარლამენტია, ბაზარი კი არა. ჯერ თავად გითხარით ვინ ხართ? ან რას გვერჩით? ერთ-ერთი დეპუტატი ახლოს მივიდა და სახელზე ჩამოფარებული თეთრი საბურავის მოხსნა დააპირა. შეეხო თუ არა ცეცხლი მოეკიდა და წუთში ფერფლად ქცეული გაიბნა იატაკზე. შიშმა დაირბინა, რბილის კამების სიკვდილის შავი სული აღიმართა. ყველა მიგრძნო მისი ცივი და ჭრელი პირი. გვერდიდან შემოეთავლნენ მოსულს. ოხ თქვენ ღვარძლის ფესვიდან ამოსულნო, სულ ოდნავ მაინც არ გიყვარს სამშობლო? სულ ოდნავ მაინც არ გედარდებათ? ნე ხვის ჭიებო, აჰა დაძეხით თქვენივე გახწნილი სხეულებით. მოსულმა ხელი დაადო გრძელ სკამებს. უცებ შიგნიდან მატლებმა გამოყვეს თავები. ათასობით, მილიონობით მატალი ამობობღდა, სადაც კი ხის კანტი ერტყობა, ერტყა სადაც ხის ნასახი იყო. ახლა ეს იკამარეთ, მაგრამ გაფრთხილებთ, მალე დაუბრუნდები და თუ არ გამოსწორდებით, ისევე გაგისწორდებით, როგორც ამოსულო ხეს. თუ გულით არ მოპყრობილ ხართ ხალხს და მიწას, იცოდეთ, ვერ გადამირჩებით. ახლავე დაიწყეთ საქმეთა განხილვა და ვისაც არ მიგითვისებიათ, უკან მოიტანეთ. ვისაც უფრო მეტი ბოროტება გაუკეთებია, აქაურობა დატოვეთ და აღარასოდეს მოვრუნეთ, თუ გინდათ შეგინდოთ. აქვე გამართეთ სასამართლო და
სახალხოდ თქვით, აქამდე დამალული სიმართლე. გესმით? უკანასკნელი ამოსუნთქვა იქნებ მათთვის, ვინც ამას არ შეასრულებს. თქვენ ხართ პარლამენტი უმაღლესი ძალაუფლება, უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. როცა მთავრობას დამონები ხართ, როცა პრეზიდენტი თავზე გაზით, ლაჩრებო. უცნობი შეტრიალდა და იმავე კარებში გავიდა, საიდანაც შემოვიდა. მისი მოსასხამის თეთრი ბოლო კიდევ დიდი ხანი მის რეალებდა გაშტერებული პარლამენტის წინ. ეს საქართველო იყო, დაუჯერებელია, ნუ თუ ადამიანად გადაიქცა. რას ამბობ, წკუიდან შეიშალე? რა ვქნათ ახლა? შენ ალბათ მეური გაქვს ნაჭამი, ხედავ შიში მოგედო თვალებში. მე თუ ნაჭამი მაქვს, შენ მკვლელი ხარ, აფერისტი და საერთოდ აქ რა გინდა? ვისეუბნებში გაიძვერა, მილიონობით ფული აიღეთ მთელმა ფრაქციამ, რომელმა ფრაქციამ თავი წამოყვეს ხმოს. შენ და შენი გუნდი ყაჩაღები ხართ, შევარნაძის გაწვრთნილი ლაქიები. თქვენი ბრალია ყველაფერი უცოდინარობის ვაკუუმს ქმნით. პრეზიდენტს თავისნებაზე დააჭენებს. ატყდა ერთი ყაყანი, ყვირილი, ვის ვისზე იშურებდა ხელს, ვის რას ურმტკიცებდა, ვინ ვის ურტყავდა, ემართლებოდა, ვერავინ გაიგებდა. ასეთი ქაოსით და ყვირილით გაოგნებული 20-მდე დაცვის თანამშრომელი კარებში იდგა და ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავდა. გაჩუმდით, გეყოფათ, შეწყვიტეთ, იყურა მიკროფონში სპიკერმა. აბარერთად დავტოვოთ ყველამ დარბაზი და ვისაც მოსატანი აქვს რამ მოიტანოს, ვისაც მოესვლება მოვიდეს და ვისაც არაფერი დაუშავებია აქ დარჩეს. პირველი თვითონ წავიდა კარისაკენ თავჩაღუნული, დეპუტატები უკლებლივ მიყვნენ უკან. დიდხანსელოდა დამლაგებელი მათ დაბრუნებას, ვერ ალაგებდა იმის შიშით არ დაბრუნდნენო, მაგრამ როცა გამემშავა ჩემოსად არაბები და მოსლით კი არავინ მოსულა მანაც, დაიწყო დარჩენილი ნაგვის გარეთ გატანა.